სალამი ყველას, მოკლედ დაგიბრუნდით მორიგი Standoff 2-ის ვიდეოთი, ისევ ვაკოსთან ერთად. მოგესალმებით. და დღეს გვყავს სტუმარი, რომელიც თვალს გვადევნებს, ლევანი. მოგესალმებით მეგობრებო. მოკლედ ეხა პატარა ჭრას გავაკეთებთ და დაგიბრუნდებით რა და დავბრუნდით მეგობრებო და Sandstone-ი ამოგვივიდა ჩვენი უსაყვარლესი მაპი, ხო ეგრეა? კი. და მოკლედ ეხლა ტერორისტებით ვიწყებთ, რითიც გვიყვარს დაწყება და გავიწყოთ რა. დავაი. შევბეროთ ჩვენი ვუქი. აბა რა ბიჭო, აქ იმენა შანსი ნოლი რომ წავაგოთ. სულ აქ აი ყველაზე ლეგენდარული მატჩები დიუნზეა, მაგრამ ესეც არ არის ნაკლები რა. და ლევანამ სოსნოვკა გაიტანა, ვისაც გაინტერესებთ. იქით PUBG-ს სერვერია აქეთ. 86 მაქვს დაკლებული მაგას და მანდ არ. იმას მოკლა უეჭველზე უეჭველი თან. კი, ცოტა გაკლია შენ. დავაი. იარაღი. გენაცვალე აბა რა. აბა რა. პისტოლეტები სულ ჩვენია რა. აი მარტო ერთხელ მოხდა რომ პისტოლეტებში გვაჯობეს, ეგეც მგონი ვიდეოში იყო და ნუ რთულად მოვიგეთ რა. აი ის 8-7 რო დამთავრდა რა. ერთ-ერთი. მაგარი იყო. პისტოლეტები სულ წამოშვიდე ავიდეთ ამჯერად რა. წამო. ამას არა მგონი ელოდებოდნენ. ეკონომზე წავალ. უეჭველი აქ არიან მგონი. დაგწვისე. ფლეში შემოაგდეს დამაზღვე. და მაინც მე დამბრიდა ჩემი. მიდი ვაკუნ. რუსულად გვწერს რაღაცას, მაგრამ ეს ღორების ენა რო არ ვიცი, მაგდენს ვერ ხვდება, მე მგონი ეს. ალლაჰუ აკბარ! არა ბიჭო. დაელაპარაკო? არა, ღორი ხო არა ხარ, რატომ უნდა დაელაპარაკოთ? არა, მე ვიცი. არა, რა გინდა კაცო. აი, გამოყო თავი რა, დაუძახე თუ რა იყო, ვერ მოგესალმებით, ეს თანდოფის ნიუსია და დღეს ვაპირებთ მოგითხროთ ძალიან შემაძრწუნებელი ნიუსის შესახებ, რომელმაც ორი კვირის უკან გაჟონა ინტერნეტში. დღეს მე, თქვენი მონამორჩილი ლუკა ნიუსიძე წარმოგიდგენთ აი ამ ყველაფერს. ამ ინფორმაციამ გაჟონა ორი კვირის უკან ასტერიქსის და ობელიქსის არხზე დადებული ვიდეოს წყალობით, რომელშიც მონაწილეობდნენ ლევანი, ლუკა და ვაკო. აი ამ ბიჭებმა აღმოაჩინეს თუ როგორ საუბრობენ რუსები ღორების ენაზე და თქვენ ნახავთ აი ახლა აი ამ კადრებს. აი გამოყო თავი რა, დაუძახე თუ რა იყო, ვერ გავიგე. დამეთანხმებით, რომ ეს უბრალოდ სახუმარო და გასატარებელი კადრი არ არის, რადგან აი ამ ნიუსის წყალობით ხალხში დაიბადა კითხვები. უბრალოდ დამთხვევაა? მითია თუ რეალობა? რა ვინ არიან ისინი? გულთქნოდ ხართ, ა? ამ კითხვებზე პასუხის გაცემა ნამდვილად ძალიან რთულია, მაგრამ ახლა მე წარმოგიდგენთ იმ ადგილებს თუ სად მოხდა ეს ყველაფერი და პასუხი თქვენ თვითონ გაეცეთ აი ამ მოვლენას. დღეისთვის სულ ეს იყო ლუკა ნიუსიძე ამით გემშვიდობებათ და ნახვამდის მომავალ შეხვედრამდე. რაღაცა სახონ ლევან, კარგი ლევან, ეგრე კედი არა, ეგრე აღარ ქნა, მოიცა ვიდეოში ამოსაჭრელი გამიხდება მერე. ეს კაი იყო, ცოტში კარგად დაწერა. ხვან ხვან, ხო რაღაცა. აუ, რას გვიწერს მართლა არ ვიცი, მაგრამ ეტყობა ეხა იმას გვიწერს, რაპონჩი დამიძახეთ თუ მტერი იყო იქო რა, ლევან შენ გლანძღავს, რატო დამიძახეო ძმაო, მეო ვიყავიო ჩემთვისო იქაო ძმაო. პინგ ბილო, პინგი მაქვო ალბათ ეგ იგულისხმა, მე არ ვიცი, პინგის გარდა სხვა რაღაცას გექნება შენ ძმაო, მარტო პინგი არ მგონია გქონდეს, მაგრამ დაიკიდე. დიდი მოწონე ევროპის. ემ4 ავახიოთ ჯიმარს. ოპა, ეს გავიდა ვაფშე. შემოვიდა ისევ. რას აკეთებს მაიმუნობს ძმა? კაი. ლევან რა უთხარი ეგეთ? რუსებთან დომინაცია ვიდეოს ეგრე დავარქმევ სახელს 3-0 ჯერჯერობით. უეჭველი დაიდება ეს ვიდეო. აი ეხა სულ რო ეს თამაშიდან გავიდეს, უეჭველი დაიდება მარტო იმის გამო რომ რუსებს მოვუგეთ რა. აი უეჭველი თან. პეტერიანთან რემატჩის პონტში. სანკტ-პეტერბურგელებს მოვუგეთ ვაკო. სანკტ-პეტერბურგ. სად? რა ვიცი. -1 წაწვა. ვაიმე. -2 წაწვა. 4-0 წაღო ბიჭო. მე ვერ ვთამაშობ, მაგრამ 4. კაი იდეა მომეწოდე ლევან. ტიმ ბუშენკაო. კაი ძმა. ბაზარი არა. გვესმის? იმენა ფაზი. აქ ქართველი კამანდი ჯერ ვაფშე ასტერიქს ობელიქს გვაწერია, ჯერ მაგით დავიწყოთ და ვაფშე რუსულად რატო გველაპარაკება, მაგდეც ვერ ხვდები რა. მაინტერესებს აი რამდენად ასე ვთქვათ queen, მე მგონი სწორად ვამბობ ამ სიტყვას, ხო? აი რამდენად queen-ი, ხო? მე ამერია. რუსი! გეტყოდი რა. ო! შიტ, გავაკელეთ. ვაიმე. 4-1. ტაში, ერთი ხელი მოგვიგეს. აპლოდისმენტები ლევან. აპლოდისმენტები ვერ დაუკრავს ლევანი ახლა ერთი ორი სხვა დინაშობს ამას. ასე რომ ჩვენ წავიდეთ. მოდი შუიდან ავიდეთ რა. შემოხედე ჩაგო. დავაკომ ლეგენდარული AWM აიღო და ლევან ამაც ვიღაც დანოქა ამ წამს. გავაერთიანეთ სერვერები. ასევე ახალი ეკაუნთი აქვს ლევანს. რომელიც ათხოვეს და ძალიან კარგი ეკაუნთია. უჩუქებიათ. მინუს წაწვა. აბა სად არის? ო 60 დავაკელე ბრატ. აუ მანამდე უნდა გესროლა რა. აი პირველივე გამოჩენაზე რო გესროლა всё ეგ იქნებოდა რა. კაი, ეგ არაფერი. მოვიხოდო, მე ვაფშე ვერ ვთამაშობ. ჩემ სტატისტიკას გახედე ძმა. ერთი ქილი მაქვს და სამი ქულა. ის რუსიც კი მჯობნის ოთხი ქულა რო აქვს. მოიცა კაც. რაო? ვარ ვიცი, ჰა. ოხო, სუა ეგ ბიჭო რა, ოხო ხო. რავი, გინდ ხოხობი ბარემ რა, ოხო ხო, ჩემი ფრთხილად. ნუ იქ მოგვს. ცხრა კუჭა უქნა. უკან არის? უო, რა ბი ვაიმე, რა გაგვიკეთე ესე? 3-4 ძმა მოიცა. ნუ მოიცა, კაი, ერთი წუთი ქაუნთერებში ჩვენ გადავალთ ახლა. ანუ მე ვერ მივხვდი, იმან ინფო მოგვცა, აუ, სერიოზულად დავწვი, გაგვიჩარეჩეს რა. რუსებს ხო სჩევიათ ეს რაღაცა უაზრო და არაფრის მომცემი ტაქტიკები რა, დავაი. რო გაიხსენეთ საქართველოს დროშე ტანკის ჩემოსვლა. კი ბატონო. აი ახლა გავახსენებ, მოიცა. UMP-ით შევალ თავის იმაში, რა ქვია, სახლ-კარში. წამოდი ვაკო. რატო იცინი ხარ მართლა? მართლა ეგრე იყო, ვაკო. პროსტო გამეციდა ისე. აუ, რა მაგრა გამართა. საგნოს ორი წვის თავს აღზიარე, მანდ არ გახდება. რა დაიმართათ ამათ ბიჭო 4-0-ის მერე ეხა არ გამაგიჟონ ე? 4-4 გახადეს. ბიჭო რა ავე იცი. ჭირს ცოტა ხანი ლევან რა. კაი, რაღაცა გვინდა, რაღაცა უნდა ვქნათ რა. ოდიგმა რა სახით შემოხედა, იცი? ფლეშ. პისტოლებით რო ვართ გაგვიჭირდება ეს რაუნდი. მანდ არიან? არ მოკვდეთ ძმობას გაქც. ძალიან ლოვა, იქ ორი ტყვია აქვს გარტყმული. გიგით. მოვარტყე მაგას, ჩემ 23 დავაკელე. აუ ეს საიდან ჩამოხტა? ო არა და რა მის მოვიგეთ ეს რაუნდი. კაი, კაი. ნუ გვიგებენ რა. My attacks have no effect on you? Who decided that? აქ აი მიცალა. აი ხა მოდით ბიჭო, 5-5 ხო არის? რაღაც ძალიან გაუტკბათ ამათ ბიჭო, ეს რა ქვია, ზედიზედ ხუთი ხელის გადაბმა, ე. კაი, კაი. სადაც აკაემი ავიღე, ეხა მოდით რამდენიც გინდათ რა. იქ ისევე გვინდა ვქნა, ე, სულ რო დამიწვან. კაი. დამიწვა. 24, ბიჭო, ძალიან ცოტას აკლებს რა აკაემი ამ ბოლო დროს ბიჭო. უკნიდან მოვა. მე ხო შუაში დამბრიდა და არ ვიცი რას იზავს. ტყვიები. კაი, არა უშავს, ეგ არაფერი. დაძაბული თამაშია ეხა ნამდვილად 4-0-დან რო ესე ითამაშეს ვაფშე მაგარი არის. 5-4. არა, 6-5 მაგეთ. დავაი, ამათ ავუქაჩავთ. მე ვაფშე ვერ ვთამაშობ ამ ხელს. კაი. ავვარდები ეგრევე. მიდი. საიდან? ეტა რას? მოდი აქ, მოდი ვიჩეხავ. მოდი, კარგად იყავი. რა, მეტი ზაგე. თქვენ იჩეხავეთ და მე იარაღს ვესვრი რა. ეგ არის 6-6. წადი ავემი მინდა. რაც მინდა, მე დაავემი. ავტომატით ვერ გავისროლე მთელი თამაშია და რა ავე. ეხა არ არის ჩეხაობის დრო ძმაო დამიჯერე რა. წამო ისევ ექვნად. მოვიგოთ უეჭველი უნდა მოვიგოთ, მიდი. რუსებს განსაცდელი ელით. იო. 2-2-ზე ბეთლით. აივანზე იყო? ჩამოხტებოდა ალბათ. ნახე. კაია, ეს აქეთ არის. ხილე. რუსებს განსაცდელი გელით. იო, დეგლს უნდა იშვი შენ? თორემ სახლში ამოგყვები 7-6. კათი რო იწერა? First side. ბოლო რაუნდია ლუკა. შენიანი უნდა აყენო. ლუკა, ბოლო რაუნდი. ბოლო რაუნდი უნდა მოვიგოთ ძმა, რა თქმა უნდა. ანუ უეჭველი. ჯერ ვაფშე უკეთესადაც მოვიგებდით ესე რომ გვეთამაშა აქამდე. ესე რომ მეთამაშა უფრო სწორედ, მოდი გადავასწორებ. გავლიან. ო, ფლეში. უკრიდან არ დაგვადგნენ მე ეგ აი, უკრიდან დაგვადგებიან, ე. აქეთ შევამიგდო ვიღაცამ გრენეიდი მგონი. ან იქიდან ჩამიგდეს. ხო, მოდი ისე. Come here, baby. მოიცა? მე ავალ პირველი რა. ისვრი ის? მე ვისვრი. უკან არის. აზე ვარ. მოდი ვაწერ. Сколько тебе лет წავიდა? Это мне. მოკლედ, კიდევ ერთხელ მოვუგეთ რუსებს ვიდეოში, მე დავაკუნამ. თუ მოგეწონათ ვიდეო, დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი, ჩაურთეთ ზარის ღილაკი, იმიტომ რომ ამის შემდეგ იდება რეპორტერის ჩაფტერორის დახურვის ნაწილი. კიდევ ერთი ვიდეო გადავიღე რეპორტერზე და მოკლედ ნახვამდის მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის.